დილამშვიდობის ხალხნებო სადავსხდით აქეთ პამიდორზე მიგაყუდე ასე გავიწე დავიმატო ამაზე და ზოგადად ყველაზე ეს იყოს ახლა ჩავიცმე და მოწესრიგდები და გავემზადე სისხლის ანალიზს არ ვიღებ ასე რომ შემიძლია ჭამო თორე ისე ზოგადად სულ შენი მივდივარ ხოლმე შენი მივტლიკინობ ეხლა არის 8 იცი როგორ უნდა მეჭამა იმფლუები რო ჭამენ ჯანდაბა შორის არის ბანანის მუკბანგი და არ უყურო ამას ხვეჭვა არ უნდა მიაგდე მოვიდე გადაყლაპე მგონი იგივე ფერი ჩამოვიტანე ხო გრილა ხალხმა ნიავია ისეთი კარგი იმედია რომ დავბრუნდები ესეთი იქნება რომ ცოტა დავაუთო თორე აი გავარტყავ ახლა უკვე იმდენ დავაგროვე თანგუში რომ სამჯერ დავრეცხე ამ ბოლო ხალებში სანამ შორენა მეტყვის ჩაყალაპე და ისე ილაპარაკეო ამ ბოლო ხანებში წყალი ერთი დღე მოდის ერთი დღე არ მოდის ანუ გუშ ხო იყო დღეს არ იქნება ხვალ მოვა ეგ მოდის ცხრა საათისთვის წავალთ მედალაშა შეიძლება 11 სახლშიც კი იყო გაჩნია იქ როგორ ვიმოძრავებ ანუ რადგან სისხლიც არ უნდა ავიღო შა წესით სწრაფად და ისა კი მაწყობდა მარშრუტკით წასვლა ფისოს საჭმელი მაქვს მოსატანი ხო და ეხა იქ სამგორში აღარ გავალთ მაგრამ გზად გამოვიდით მე მგონი ვეტ რაღაცას მაშინ მან გავაჩერებინე 2 კილოს ვიყიდ პატარა ხვლიკისთვის ნენე რაი ჩაოლებ საჭმელსაც კი ვაჭრობ ხოლმე მაგრამ ჯერჯერობით ყველაფერს არ ჭამს ხო და ბარემ მანქანით ვიქნებით აბა თუ არ ეჩქარება უკან გზაზე იქნებ კამოდი ვნახოთ ესეთი ფერის მანიკურები აი მიყვარს ძალიან ეხა იმ წითლებსაც რაღაცებსაც ხო ვისმევ ხოლმე მაგრამ აი ეს ძალიან მენაზე რომ ეკომფორტულება რომელიც გამითავთ გუშინ თემურზე გავაკეთე შეკვეთა ჩემთვის არა სოსკის პლასმასის ჩასადები გამოვიწერე ერთი ჩემთვის
და ჩინანისთვის. რადგან გაზრობაზე ვერ მიდის და რაღაცა ჩასაცმელები არჩი. ზედები. წესით კარგად უნდა გქონდეს. თვითონვე დაიიმე და თავი თუ კარგად არ მექნება ბარბარეს ვიცე. მთელი ღამე ხალხნო იმ სვან გოგოს ხედავდი სიზმარში გეფიცებით, იმდენად ჩამყა იმისი ტრაგედია, ცხოვრებისეული ჯოჯოხი ამ ქვეყნიო. მთელი ღამე მას ხედავდი სიზმარში. მე Facebook-ზე კომენტარები ვნახე და მე არ ვფიქრობ ხა რომ სამი გვარი შემოიფარგლება სოფელი და სვანები უნდა ათრიონ. ანუ რავი მე ბევრი სვანი მეგობარი მყავს, ბევრი სვანი ნაცნობი და ნათესავი მყავს. და რა ვიცი რომ მათთვის ოჯახი, ტრადიცია და ბევრი ეგეთი რამე არის წმინდა. ოღონდ არა მოსაჩვენებლად. ხო და რადგან ყველა სოფელში, ყველა გვარში, ყველა თემში, ყველა ოჯახში, ძალიან ჩავკონკრეტები. ანუ ხო არის რომ ძვირფასად გაზრდი რაღაცა, მაგრამ ადამიანი რომ ნაგავია, ნაგავად რჩება. ამიტომ ვფიქრობ, რომ რაც კომენტარებში ხდება ხოლმე Facebook-ზე ბევრ გვერდზე დევს ეს და სვანების ლანძღვაგინება მიდის, არ ვფიქრობ, რომ მასია. ნუ კონკრეტულად არ ვფიქრობ იმ სვანებზე, რომლებიც იმ სოფელთან შეხება არ აქვთ, რომლებიც საერთოდ არ ცხოვრობდნენ იმ მომენტში იქ და ასე შემდეგ. ანუ არ მიმაჩნია სწორად, რომ ამ ამბის მერე მოუსვა ხელი სვანებს. ნუ ყველა დამნაშავეა იმ კონკრეტული სამი სოფელი, რომელიც დუმდა, ყველა დამნაშავეა. ნუ გარდა იმისა, ვინც იქ არ ცხოვრობდა და რა წარმოშობით იქიდან არის. და იმ პერიოდში იქ არ იყო და არ იცოდა რა ხდებოდა. დანარჩენი ყველა უკლებდა. კაუჩდალიო. მოძროდე. ძერი ბიჭო. ავას მოდუღობ და მოვალ. ავა კი მომადუღო გოგოები, მაგრამ ვერ დავლიე. ვერანაირად. ჩემი სიმდიდრე და ვერა. მოდია. რა არის გოგო მეტროში იჯექი რა უბედურობა. ეს ამოდი რა ხდება. რაც დავინახე ეს არის. დანარჩენს ცოცხი მოძებნის. ესე ჩივიცვათ ტანსაცმელი. გუშინ გამოუშვი და გუშინწი. აი ესენი. და მშვენივრად იყვნენ. 10-ვენი. გუშინ თვალსა და ხელშუაური წიწილა დავკარგე. ვერ გავიგე რატო როგორანაირად. აი მე ხალხო კიბეებზე ამოვედი და ახეთ 1 და 2 და 3 ეხა მოვიტანე და ესენი კიდე აი სორი პარკი ის არის შესაძლებელი დამიანეს სიკიერა და ჩემ მაზალშვილზე წავალი გაბრიელის დასაცმელი
იბებზე ამოვიჩი ქარჩქარა და გული ამიფრიალდა. მოკეთ ხა ჩავიცრე ტანსაცმელს და მომემზადოთ ერთად. თუ მომემზადე. ეს ბავში ვიცია, დედას ბავში ვიცია, ინიბანავა თუ ხელქიმრიელად. ჩემი კუნდალა, დედას პატარა. დედას უკაკა. ძალიან, ერთი ორი და ჰოპ. სკოლები. ერთი ორი სამი ოთხი მეხუთე ვიზიტი. მეხუთე. ამას რა ეშველება? უში როგორც კი, უში. ხო, დილით. ეგ მაგ შეკურ. რა ეშველება? როგორ გავიკეთო? უთო ვიხმარო? მოდი აქ ვიხო. აი ეს შოპმარინაში ნაიდი კაბა როგორ გამომადგა. მაშინ დიდი მქონდა, რომ ვიყიდე. მაგრამ წამოვიღერო. ოდესმე გამომადგება მეთქი. და ეგ ოდეს მიიღა. არაფერს არ ვშვებით მასზე. პატარა თმისა მაგათ ასე ავიბავ რა და ეგ არის. კონდეს ესე ვითომ სპეციალურად აქვს გაკეთებული. მიხლაჭული. ხო? იყოს ეგ. იყოს. ახლა პუდრით სიპრიალეს დავმალავ. ისწავის რა ქვია, ნივია და ისინი რო ხო იცი, ახლა ბავშვები რო იღებენ, გაემზადე ჩემთან ერთად. გაემზადე ჩემთან ერთად წავიდეთ სკოლაში და გადმოიღებენ ხოლმე მთლიან პარფიუმერიას და ბანკეტზე არ ვიყავი მე ისე ეგენი სკოლაში მიდი. რა თქინდათ ბავშვებო ამოდენა პროდუქტის სახეზე დატანება. გაუგიათ რომ ის იმის ქვეშ ის იმის ზემოდან და რატო იდეალური კანი გაქვთ ბავშვებს მით უმეტეს ეხლა და მით უმეტეს საშუაში იყო მაგრამ აი ნინო რო ეხლა გაემზადე ჩემთან ერთად და სკოლაში რო წავა ეგრე აი ხა მითხარით ნინოს ასაკის ბავშვს რა დამცავები და რა შრატები და რა უნდა გეხვეწები ყვავის თქვენი კანი ჯერ მაგასაკის ბავშვების აი რა მე არ მივესალმები მაგას არანაირად გადაე ჩემთან თად ეს რა არის ეს პომადა თუ რაღაცა იყო არა ერთ დროს მოდი აბა ისე ძალიან მუქია უბრალოდ კონტურს გავიკეთებ
კომენტარში დაიწერა ეგეთი რაღაცა რა წეღანა ვნახე ვიდეოს გარეთ მომღერალი ქათამიყო ვიდეოს მსვლელობის დროს ნახე მგონი ანგუშინდელ ვიდეოზე ალბათ ამის მერე სვანებზე ძალიან დიდი აგრესია წამოსული რა არ ვფიქრობ ხალხმა მაგას მართლა ანუ ის რომ ყველა სვანები იყვნენ მოხსენიებულები ამას წინათ მასეც საიზღე რაღაცა კახელებზეც მოხდა კახეთშიც იყო ეხლა მოხდა ფაქტი და დაიჭირეს ხოდა მთელი კახეთი რა შუაშია უბრალოდ მანდ მასშტაბურია რა ბევრს აქ დანაშაული ჯერ მარტო გაჩუმება და ბავშვის გამწარება და ხარ ფიცუნი აკატა წავედით გავემზადე რანცხანაირად როგორც შემეძლო ეს მეტო ჩამიქრო მოიცა ტელეფონი არ ჩამიდი და წავედით აი იქ ეკდო ეხა ფისო ფიცუნია ფისო იწვა იქ გუშინ მანქანის ქვეშიდან გამოძვრა და სუტაოტიანი ჰქონდა ყურები ბატს და აბანავი რასაც ახლა რო აბანავებ ცარიელა თვალები რა რჩება დებილი აი მე გარეთ უნდა განახოთ რა ლამაზი ყვავილი გამიყვავდა ამა ხო დაიყვავილა და არ ვიცი რამდენად ამოუვა კიდე ყვავილები საყვავილეები გუშინ სულ შემთხვევით მიველი რომ მოუწყა მეთქი ყვავილები და ისეთი ლამაზი ყვავილები ყავდა ყვავილი ეგ რომ მაჩუქა ჩემო მეზობელმა მაჩუქა ნატო დაიდა რომ მაჩუქე ამხელა იყო და უკვე ყვავილი ჰქონდა ოღონდ ღია ფერის ყვავილი ჰქონდა მაშინ მახსოვს ვარდისფერი ეხლა უნდა განახოთ რა საოცარი ფერის ყვავილი აქვს ტელეფონი ჩავდე ხელში მიჭირავს და წავიდეთ ნახე აქ საუთობელის მთელი არმია მაქვს ვიცი პეჭეჭინა რა დედასი იყავი აქ დეაკე საჭმელის გაკ წყალიც გაკ ციმი ცხოვრება ნინო რო ადგება მოგხედავს შეხედეთ ერთი კოკორი 2 3 4 5 ხეთრა ლამაზია კიდე გამის დამჩონ რა მოდის აღარ მოდის ვეღარ გავიგე თალამი ხურამი სამბუზი თალამი რა გავხოთ თოთა ბოში შედა და ბოში იქნება ჩემი ლამაზი და ჩემი რიზა მოიდი როგორ მშია როგორ მსიადე შენ გაჭამელდები თუ მე მელოდებოდი ეზოში დადიოდა და
როგორც კი მოველდედი, ჩენ დაბლა ხარ მეთქი და გამოიქცა. მე რა ცხოვრება ხარ ბიჭო. ბიჭო ჩემო ბიჭო. მე მას შეჭა. კურტუმილას. კეძინი ბადე. Ой, მიწაბოდი მე ჩემს წროში დაიგდე და დაიძინე. გაბრიელია ჩემს წროში. იმ კილო. დაიძინე. ჩაობარი ანალიზები მაგის პასუხი იქნება საღამოს ხო და სხვა რა წნება მქონდა 120-ის მატარებელი ვარ ზოგადად 120-80-ზე ხო და მე მქონდა ახლა 130 მაგრამ არაფერს არ გძნობდი არაფერს ვერაფერს რაღაცა ხო და შეიძლება მგზავრობის ამბავიც იყოს. მოკლედ გადაიკონტროლე რომ მიხვალო დილით საღამოთი 11 კილო მაქვს სრულად მომატებული და მე ვთხარი ამასობაში 11 კილო მოგიმატიაო. მე ვთხარი ერთის უფლებაც მაქვს მეთქი. რატო? იმაზე 12 მქონდა მე და კაი ერთი ჯანდაბას. ეხლა წავედი. ნანიმ გააკეთა ჩახოხბილი და მაკარონი. დავჯდები გემრიელად მივირთმევ და ეგ არის მაიშ. ზუსტად 12 საათზე ვარ სახლში. სხვაჩვენს ნორმალურად შევედი რა 3 თუ 4 კაცი იყო ჩემს წინ და თია ძალიან სწრაფად ვუშვებს ხოლმე ანუ დროს ხოიციან ექიმებმა რომ რომ გამოუშვებენ მაგალითად პაციენტს და რო არ ანთებენ იქ ხო და სწრაფად უშვებს ხოლმე მოკლედ და კარგად ვიმოძრავე რა მაინც ასე გამოვიცვალე ხა და წავედი შევჭამ